მე ძალიან მწამს, ღრმად მწამს, რომ ჩვენ ამას მოვახერხებთ. ცუდი რო ცუდია ამაზე ერთიანი აზრის შემუშავების პრობლემა გვქონდა ალბათ. იმიტომ რომ ემოციურად და არ გინდა აღიარო, ასე ვთქვათ, აღსარებასთან ძალიან ახლო დგას ეს. მოდი მთლიანად განვიხილოთ, რანი ვართ, რა შეგვიძლია, რა ვერ შევძელით და ეს ღიად ვაღიაროთ. როდესაც ესეთი რწმენა გაძლიერდება, მე ვრწმუნეთ, რომ უამრავი პრობლემა, რომელიც დღეს პრაქტიკულად გადაუწყვეტელად გვეჩვენება, ელემენტარულად გაქრება. აი ეს მოვლენა 1700 წლისთავი, ამ მხრივაც ძალიან საინტერესოა, რომ მოდი ყველა ერთად დავფიქრდეთ არა მარტო იმაზე, რა მოხდა, არამედ რა უნდა გავაკეთოთ და როგორ წარვმართოთ ჩვენი მომავალი. ეს არის დაუსრულებელი გზა აი ამ სრულყოფისკენ. რასაც გვასწავლის ქრისტიანობა. თუ შევესდებით რაღაცა გავიგოთ, ერთმანეთს გავუზიაროთ, მივიღოთ გარკვეულწილად რაღაც შენიშვნები, ეს არის მშვენიერი გზა განვითარებისთვის.